ქართული მსახიობი პედრო ალმოდოვარის ფილმში ნინო ხომასურიძის გულახდილი ინტერვიუ ცხოვრების უმძიმეს ტრაგედიაზე და კარიერის უდიდეს წარმატებაზე. რომ გამოვედი ჩვენების მერე, ხო? აი უკვე მთელი კანი მიცდებ და მინდა გითხრათ. რვა წარმატებული სპექტაკლი 3 წლის მანძილზე და რომანი, რომელიც ბესტსელერი გახდა. 26 წლის ქართული მწერლისა და რეჟისორის ნინო ხარატაშვილის დიდი გერმანული აღიარება. პორტრეტები, ნატურმორტები და პეიზაჟები, მაია საყვარელიძის განწყობის სტილოები, წინასწარი ესკიზების გარეშე. არც ლეონარდო და ვინჩი არ ვთქვათ, მაგრამ რაც ვარ, ისიც ვიცი. აქსესუარების სახასიათო გმირები, ყველაზე მხიარული ბრენდი, ჩანჩიკას თოჯინები. ამის კეთება რომ დამიწყო, იყავი შეყვარებული მაშინ და ეტყვა ის მომდის მუზა. მინიატურული ავეჯი, ორიგინალური ჩოხები და შთამბეჭდავი სამკაულები. სოფოეცა დაშვილის ნინანქრის ფერადი სამყარო. მართლა მოგზაურობენ და მთელი მსოფლიო აქვს შემოვლილი. უცნობი დოის იტალიური წარმატება. სიმღერა, რომელთაც ანა დოიაშვილმა საერთაშორისო ფესტივალის ჟიური მოხიბლა. კვირას, საღამოს 9 საათზე. ნიჭიერი და წარმატებული ქალები, ნახეთ, რა თქმა უნდა, გადაცემაში ცხოვრება მშვენიერია.